Salami ყველას, მოკლედ დღეს ვიწერ ვიდეოს Hamster Combat-ზე და ეს არის მეოთხე ნაწილი უკვე და ამ მეოთხე ნაწილში ახლა გაჩვენებთ მცირე ოდენად განახლებას, მოხდა განახლება თამაშში და გაჩვენებთ როგორ და რა ხდება ახლა საერთოდ ამ თამაშში და რა უნდა გააკეთოთ ხო ამ თამაშში. დედად განსაკუთრებული ბევრი არაფერი შეიცვალა ისეთი რომ ვერ მიხვდეთ სიტყვაზე რომ რამე, მაგრამ მაინც ანუ მცირე ოდენად დეტალები არის ისეთი შეცვლილი რომ აი სიტყვაზე გამოგადგებათ ეს ვიდეო და რავი თქვენ თუ გინდათ უყურეთ და თუ გინდათ ნუ უყურებთ რავიც. მეგირჩევთ რომ მაინც რომ უყუროთ. მოკლედ აი ეს არის სტრადინოს წარხი რომელიც ახლა ეს ვიდეო დაიდება დღეს არა, მაგრამ დღეს არის რა რიცხვი, დღეს არის 22. შეიძლება დღესვე დავდო ნახოთ რავიც. ნახოთ მოკლედ. Moglet მეგობრებო, დღეს თქვენი მოგვიყვეთ ახალ ტრადინოს, მე მქვია შოთა და წავიდა დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო. ეს არის Hamster Combat-ის მეოთხე ნაწილი უკვე და ამ ნაწილში, მეოთხე ნაწილში მოგიყვებით ამ თამაშზე თუ როგორ განახლდა და რა მოხდა საერთოდ ამ თამაშში განახლება და მცირეოდენად მოგიყვებით ჩემს ანუ წარმატებას, როგორ მიმდინარეობს, რამდენი ხანია ვთამაშობ და ასე შემდეგ. მოკლედ Hamster Combat-ის ლინკი აღწერაში იქნება და ასევე აუცილებლად გამოიწერეთ ტრადინვესტის Telegram არხიც, პირველი ლინკი იქნება აღწერაში, გამოიწერეთ, ან პირველი ან მეორე ლინკი იქნება, ეწერება მოკლედ ლინკს და გამოიწერეთ ტრადინვესტის Telegram არხი, რადგან იქ იდება ხოლმე ისეთი სიახლეები, რომლებიც შეიძლება საერთოდ არ გამოვიდეს YouTube-ზე, ამიტომ გამოიწერეთ აუცილებლად. მოკლედ გადავიდეთ მეგობრებო. მოგვე უშუალოდ ამ თამაში, ეს თამაში არის ლინკით უნდა გადახვიდეთ ხოლმე, ანუ პირველად ლინკით გადახვალთ, შემდეგ გაგეხსნებათ ბოტი, ანუ აღწერაში რომ გადახვალთ იქ არის ლინკი ვიდეოს აღწერაში ამ თამაშის ლინკი და გადახვალთ მანდ, შემდეგ გაგეხსნებათ Telegram-ზე ბოტი, რომელითაც შეგიძლიათ უკვე მერე ასე ვთქვათ შეხვიდეთ თამაში და მერე უკვე მაგ თამაში უნდა შეხვიდეთ უშუალოდ მაგ ბოტიდან. გირჩევთ რომ აი ახლა თან რჩევებს მოგცემთ მოდით. გირჩევთ რომ ანუ ერთხელ რომ შეხვალთ ლინკით, სიტყვაზე თქვენი მეგობრის ლინკით შეხვედით ან თქვენი ჩემი ლინკით, ნებისმიერი ადამიანის ლინკით, მეორედ აღარ შეხვედით იმ ლინკით. იმიტომ რომ შეიძლება გაგინულდეთ, ანუ ყოფილი ასეთ შემთხვევა, რადგან ანუ ეს ყველაფერი განმავლობა შეიძლება იმიტომ მოხდეს, რადგან ძალიან ბევრი ხალხი არის უკვე Hamster Combat-ში მოსული, შესაბამისად ამ ყველას ხომ უნდა თანხაკა დაუხადოს ამ Hamster Combat-თან, შესაბამისად ვინც ასე ვთქვათ არიცავს მცირეოდენ წესებს, ასე რომ ვთქვათ მარტივად შეიძლება მოხდეს ასე ვთქვათ აი ამ კატეგორიაში, ვისაც ანგარიში გაუნულდეს ხო და მაგაზე, მაგ დეტალებზე უშუალოდ ცალკე ვიდეოში ვისაუბრებ, ახლა უშუალოდ მცირეოდენად შევეხეთ და ბარემ გეტყვით. არ გადახვიდეთ ასე ვთქვათ თუ სიტყვაზე ხართ ჩემი ლინკით დარეგისტრირებული, ჩემი ლინკით გადასვლას კიდე არაუშავს ხო სიტყვას. მაგრამ თუ თქვენ სიტყვაზე ჩემი ლინკით ხართ დარეგისტრირებული და მე სხვა მომგიზანოთ ლინკი და იმ ლინკით შეხვედით უკვე, ძალიან დიდი შანსი არის რომ ასე ვთქვათ გაგინულდეთ ბალანსი და თავიდან დაგიწყოთ ასე ვთქვათ ეს თამაში. ანუ პირველი სხვისი ლინკით არ გადახვიდეთ, ეგ არის ყველაზე მთავარი ახლა ამ ეტაპზე და მეორე ასე ვთქვათ ერთ ტელეფონზე არ გქონდეთ რამდენიმე აკაუნტი ჩატვირთული. აი ეს ძირითადად იორი წესი დაიცავით ახლა ამ ეტაპისთვის, დანარჩენს მე აგიხსნით უკვე ნელ-ნელობით. უშუალოდ ძალკე ვიდეოს ჩავიწერ მაგაზე და მაგაზე მე ვისაუბრებ. მოკლედ ეს ორი ეტაპი დაიცავით აუცილებლად, რომ მერე არ შეგექმნათ პრობლემები. და დანარჩენზე უკვე მერე ცალკე ვიდეოში ვისაუბროთ და ცალკე ვიდეოში უფრო გიხსნით ყველაფერს დეტალურად. ეხა ჩიტების ხმა ისმის მოკლედ და ეხა სოფელში ვარ რა, ასე რომ ვთქვათ და ჩიტების ხმაც ისმის ალბათ ვიდეოში. მოკლედ ეხლა განახლებებზე დაგელაპარაკებით. განახლება რა მოხდა ეხლა? განახლება მოხდა აი ძირითადად აი ეს სამი ზემოთ რომ აწერი აი ეჟედნევნაა ნაგრადა და მე ანუ ეჟედნევნის shift და მე კომბა ხო, კომბა რომელსაც ჩვენ ხსნით ხოლმე ყოველ დღე. კომბა არის 5 მილიონიანი, შემდეგ აქ მეორე რო არის აი ეს არის ასე ვთქვათ 1 მილიონიანი, რომელსაც ანუ აქ უნდა თავისი სიტყვა აქვს ყოველ დღე, სხვადასხვა სიტყვა არის ყოველ დღე და შესაბამისად ყოველ დღე ვდებ ამ სიტყვას Telegram-ზე. ამიტომ გამოიწერეთ აუცილებლად Telegram არხი, კომბას სიტყვებსაც ანუ კომბას მინიშნებებსაც ვდებ ხოლმე Telegram-ზე და აუცილებლად გამოიწერეთ Telegram არხიც. აი ამის გამო ტრადინოს Telegram არხი რომ არ გამოტოვოთ კომბა და არ გამოტოვოთ ყოველ დღე 2-1 მილიონი ბონუსი, ანუ ყოველ დღე 6 მილიონი შეგვიძლია სულ თავისუფლად ავიღოთ უფასოდ. შემდეგ ყოველდღიური ბონუსები არის უკვე აი ეს, რომელიც ეორნიდან უნდა გადასულიყავით მანამდე, მაგრამ თუ სიტყვაზე ვინმე ვერ გადადიოდა ეორნიდან ან არ შეეძლო გადასვლა ან რაღაც მიზეზები ქონდა, მოკლედ ახლა ძალიან მარტივად გადავა. აი პირველი გრაფა არის და გადავა ჩვეულებრივად. აქ ყოველდღიური ბონუსები არის აი ეს. აი აქ აწერია.
და ეს არის უკვე ჩავამთავრე მეორე 10. მეორე 10, ანუ დღეს ჩავამთავრე მეორე 10. დღეს არის მე-20 დღე, რაც ასე ვთქვათ, ამ თამაში ვარ. და რავი, ასეთი წარმატებები მაქვს, როგორც ხედავთ, ხო? და აქ უკვე დავალებები გიხნევათ ხოლმე, ეს დავალებები შეასრულეთ ხოლმე, ხანდახან პერიოდულად ამოვა ხოლმე ვიდეოების ყურება, ეს ვიდეოებიც უყურეთ ხოლმე და 1 საათში დაგიწყებათ ხოლმე გარკვეული კოინები. ანუ ეს პერიოდულად ანახლდება ხოლმე და შეიძლება განახლდეს ხოლმე შესაბამისად. ასე ვთქვათ, უყურეთ ხოლმე ვიდეოებს, რომ დაგერიცხოთ დამატებითი ბონუსები, მეტი რა ვიცი. მეტი რა დაგერიცხებათ მანდ, ხო? და აქ ასევე რა შეიცვალა, აქ შეგიძლიათ ლევერები ნახოთ, აი სიტყვაზე სულ პირველი გრაფა, მარცხენა კუთხეში ზემოთ. მე ახლა გრანდმასტერი მაქვს გახსნილი, ანუ მე-9 ლევერი, სულ არის 10 ლევერი, 10 ლევერი იხსნება 1 მილიარდზე, ანუ 1 მილიარდი, აი ეს თამაშის ბონუსი როგორი იქნება, თუ დოლარი თუ რაც არის. ახლა მე მაქვს 163 მილიონი და 100 მილიონზე იხსნება გრანდმასტერი, ანუ რომელიც მე მაქვს ახლა გახსნილი და 1 მილიარდისკენ მივიწევ აგროებნელელა, მაგრამ თუ თქვენ თავიდან შეხვედით, ანუ თავიდან დღეს სიტყვაზე დარეგისტრირდით, არ დაიწყოთ დღესვე ამ უხულების მოგროვება, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს მოუნდებით. პირველ რიგში მოაგროვეთ აი ეს ყოველდღიური შემოსავალი მარჯვენა კუთხეში ზემოთ, ხო? ახლა მე რომ 1,080,000 მაქვს და აი ეს ზემოთ. ეს არის ყოველ საათში რამდენს მიწერს. შესაბამისად ეს მოაგროვეთ და ეს გაზარდეთ. აი ამას რო გაზდით, მინიმუმ უნდა გაზარდოთ მილიონამდე. მილიონს უნდა ათელოთ ყველაზე მინიმუმ და მე შეგიძლიათ დაიწყოთ მოგროვება, ჩემი აზრით, თორე მილიონს ქვემოთ თუ იქნება სიტყვაზე და დაიწყებთ მოგროვება, ძალიან დიდხანს მოუნდებით და ჯერ ხო ისე დიდხანს მოუნდები, მილიარდამდე ასწავს, ხო? და მე ხო საერთოდ მილიონს ქვემოთ თუ იქნება სიტყვაზე 200-300,000, როდის ახალ მილიარდზე. ამიტომ ძალიან დიდხანს მოუნდებით და მაგდენ შეიძლება სულ არ გაქოჩოს, არ გაქაჩოს თამაშმა. შესაბამისად, ჯერ გაძლიერეთ ყოველი საათის შემოსავალი და შემდეგ უკვე როცა 1 მილიონს აცხდებით, შეგიძლიათ მოაგროვოთ 1 მილიარდამდე და გახსნათ მე-10 ტური. ლორდი ქვია მე-10 ტურს და გახსნათ ეგ მე-10 ტური რაღა არის, მე-10 ლევერი და მეორე უკვე დაიწყოთ ასე ვთქვათ იმ ის თანხა მე უკვე შეგიძლიათ დახარჯოთ, ხო? სიტყვაზე ისეთი მილიარდი მე შეიძლება შეგიძლიათ დახარჯოთ. და შეიძლება დაგჭირდეთ ის მე-10 ლევერი. და მე უკვე იმ თანხას დახარჯებთ და გამოიყენებთ. ანუ მანამდე შეგიძლიათ მოაგროვოთ. მე მაგალითად ახლა ვაგროვებ. სხვა კიდევ აქ რა გვაქვს? აი აქ არის ასე ვთქვათ ნასტროიკი, როგორც ქვია, ანუ პარამეტრები, როგორც არის. აქ შეგიძლიათ ენა შეცვალოთ, რომელი ენაც გინდათ, ანუ ყველა ენა შეიძლება არიყოს, მაგრამ საერთაშორისო ენები ან პოპულარული ენები იქნება. შემდეგ ბირჟა აქ შეგიძლიათ აირჩიოთ და ასევე შეგიძლიათ ანგარიშის წაშლა, მაგრამ ანგარიშის წაშლა რა გინდათ, ხო? სიტყვაზე თუ რამეს განსაკუთრებულ საერთაშორისო ისეც, ხო? სიტყვაზე. ან სხვა ანგარიშთან რაღაცა, მაგრამ რა გინდათ სხვა ანგარიშის სიტყვაზე. მაგრამ თქვენი არის თქვენი განსაკუთრებული არის, მაგრამ ბირჟის შეცვლაც შეგიძლიათ სიტყვაზე აი ახ. შემდეგ აქ რა გვაქვს კიდე? აქ შეგიძლიათ ვიბრაცია ჩართოთ და კოინების რაღაცები, ნუ განსაკუთრებული აღარაფერი ისეთი. ანუ ეს იყო განახლება. დანარჩენი ძირითადად ყველაფერი ისეთი დარჩა, როგორიც ადრე იყო. მოდი ახლა მცირეოდენად გავივლი, უცებ რა სად როგორ არის, რომ სიტყვაზე შეიძლება ვინმე ახალი არის და რო გაიგოს რა ხდება რა. ანუ დავიწყოთ, აი ეს პირველი არის. პირველი გრაფა აი ქვემოთ რო პირველი არის, ეს არის ასე ვთქვათ ბირჟა, ბირჟას გაძლიერებს ასე ვთქვათ მარტივად და აქ შეგიძლიათ აიღოთ აი ეს. აი ეს ბონუსები დააწვევით, შემდეგ ყოველდღიურად შეგიძლიათ 6 ბონუსი აიღოთ უფასოდ და აქ რაღაცები გააძლიეროთ, აქ უყურეთ პირველი, მეორე, მესამე ვიდეო უყურეთ, რომ აქ უფრო დეტალურად გაიგოთ ყველაფერი. ახლა კი მცირეოდენად შევეხებით. შემდეგ არის მაინერი. მაინერში პერიოდულად დემატება ხოლმე მაინერები და შეგიძლიათ ასე ვთქვათ პერიოდულად გახსნათ ხოლმე ახალ-ახალი მაინერები. აქ არის პირველი ლევერი, მეორე ლევერი, მესამე ლევერი, მე-4 და მე-4 რომ გახსნათ, აი აქ უნდა შეხვიდეთ კიდევ აი. და მე უკვე აქ იხსნება პერიოდულად ახალი ასე ვთქვათ მაინერები. და მე გახსნით ამ მაინერებს, ხო, სიტყვაზე ახალ მაინერებს, მაგრამ აქ თუ თქვენ სიტყვაზე პირდაპირ შემოხვალთ, ეს უკვე რაც გახსნილი გაქვთ და იმის გაძლიერება შეგიძლიათ. ყველა მაინერის გაძლიერება შეგიძლიათ გარკვეულ ეტაპამდე, ალბათ, რა ვიცი, მე ჯერ არ მინახია მაქსიმუმი რამდენი არის, მაგრამ რაც შეიძლება ვაძლიერებ და ვაძლიერებ, ხო, სიტყვაზე. მოდი ერთ მაინერს გაჩვენებთ მე, რომელიც ასე ვთქვათ დიდზე მაქვს გაძლიერებული, აი მოდი, სად იყო? აი ჯაპან, ანუ იაპონიის ლიცენზია. ეს არის აი ეგრე მესამე ლევერში და 36 მილიონი უნდა რომ გადაიყონო მე-16 ლევერზე. ახლა მე-15-ზე არის, ხო? გაძლიერებული.
და 36 მილიონი რა ვარი რა სახადი არის რომ უბრალოდ ერთ ლეველზე გადაიყვანო ხო? შესაბამისად ასეთი რაღაცები არის რა, სხვადასხვა ფასები აქვს, სხვადასხვა მაინერებს და სხვადასხვა შემოსავლებიც აქვს და მე გირჩევთ თქვენ თვითონ დაითვალოთ უკვე მათემატიკურად იმედია მცირეოდენი მათემატიკა იცით და რომელი მაინერი ჯობია თქვენთვის რო იყიდოთ. აი სიტყვაზე უნდა შეარჩიოთ ესეთი მაინერი, რომელშიც სიტყვაზე გადაიხდით შედარებით ნაკლებთან ხალხს და შედარებით მეტ მოგებას მიიღებთ. შეიძლება სიტყვაზე მაინერი ღირდეს სიტყვაზე ვთქვათ 1 მილიონი, მაგრამ შეიძლება შემოსავალი კონდეს 20, 25, 30, შეიძლება 50,000, ხო? 1 მილიონზე. და შეიძლება ღირდეს სიტყვაზე მეორე მაინერი 100,000 და შემოსავალი კონდეს სულ რაღაცა 500, ხო? სიტყვაზე 500 მონეტა, ხო? შესაბამისად რომელიც ყიდვა ჯობია? ჯობია მილიონიანის ყიდვა, იმიტომ რომ საერთო ჯამში მათემატიკურად უნდა ვითვლით, პროცენტულობით უფრო მეტი შემოსავალი აქვს და შესაბამისად ჯობია იმ მაინერის ყიდვა. იმიტომ რომ 100,000-ზე 500 მონეტა არც თუ ისე ბევრი არის, სიტყვაზე როგორც სიტყვაზე მილიონზე 50,000, ხო, სიტყვაზე რო ვთქვათ. შესაბამისად ეს ყველაფერი უკვე ნელ-ნელობით თქვენ თვითონ დაითვლით რა, ამაში ძნელი აღარაფერი არ არის. შემდეგ მესამეველი არის ფრენდი, ანუ მეგობრები. რამდენი მეგობარი ყავთ მოწეული, რამდენი რა როგორ რა ხდება ამ ყველაფერს უკვე აქ ნახოთ რა. შემდეგ ეორნი, რომელიც წეხანაც აგიხსენით, აი აქ სულ პირველ გრაფაზე რო არის, ყოველდღიური ბონუსები და რაღაცები რო არის ეორნში და შემდეგ airdrop-ი, რომელზეც უნდა დააკავშიროთ თქვენი საპულე უკვე. აი მე ჩემი საპულე უკვე დაკავშირებული მოქვს და ასე რა. თქვენ თუ არ გაქვთ საპულე დაკავშირებული, შეგიძლიათ Telegram-ში შექმნათ სულ მარტივად საპულე და დააკავშიროთ ჩვენ Telegram-იდანაც. მოკლედ ასეთი რაღაცები არის დღეისთვის. მომავლისთვის კიდევ უფრო გადავიღებ ვიდეოებს და რა ვიცი, კიდევ უფრო განხილვას გავაკეთებ და თან ნელ-ნელობით ახსნი როგორ უნდა დავამატოთ საპულეები, როგორ უნდა ასე ვთქვათ, გავამზადოთ უკვე იმისთვის, რომ ნელ-ნელობით მე გამოტანა შევძლოთ, ასე ვთქვათ, როცა უკვე დაიწყება კოინის გამოსვლა ბირჟებზე, მაგაზეც თალკე გადავიღებ ვიდეოებს. ამიტომ აუცილებლად გამოიწერეთ TradeInvest წარხი YouTube-ზე, აუცილებლად გამოიწერეთ ასევე Telegram-ზე TradeInvest წარხი და ამ თამაშის ლინკიც აღწერაში იქნება, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ და რა ვიცი, ყველა საჭირო ლინკები რაც არის საერთოდ აღწერაში იქნება, ამიტომ აღწერაში აუცილებლად ჩაიხდეთ და ასევე გამოიწერეთ TradeInvest-ის YouTube არხი არ დაგავიწყეთ, რადგან მომავალში ძალიან საინტერესო ვიდეოები გელოდებათ. მოკლედ, ნახვამდის მეგობრებო და ასეთი მცირეოდენი შეჯამება გვქონდა. მეოცე დღე არის დღეს, რაც თამაშობ ამ თამაშს და თქვენ თვითონ ხედავთ რა წარმატებებზეც ვარ მიღწეული, ხო? მოკლედ, ნახვამდის მეგობრებო და მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ ყველას ყველაფერს საუკეთესოს, სადაც არ უნდა იყოთ. ნახვამდის და კარგად.